წინა თაობები რისთვისაც ილტოდნენ, ეს უკვე ნამდვილად ყველაფერი ჩვენს ხელთაა და მივუწვით იმ ევროპისკენ, საიდანაც იწყებოდა ჩვენი საწყისები. დავიბადე ბათუმში, მთელი ცხოვრება გავატარე ამ ქალაქში, აქ სადაც ჩვენ ახლა ვზივართ ამ უნივერსიტეტში, სწავლობდი, აქ სწავლობდნენ ჩემი ბაბუა და ბებია, ჩემი მშობლები, ჩემი შვილები და ასე ვთქვათ, პედაგოგების ოჯახში ვიყავი გაზრდილი და მოესწარი ყველაფერს. ერთადერთი წელიწად ნახევარი არ ვიცხოვრე ამ ქალაქში, როდესაც რუსის ჯარში, ასე ვთქვათ, საბჭოთა ჯარში გამიწვიეს ინსტიტუტის შემდეგ და ისევ დავუბრუნდი ჩემს ქალაქს. დიდი ხნით არ დავშორები ვარ არასდროს, დიდი ერთი თვე ალბათ, რომ ამ ქალაქში არ მეცხოვრა და ვერ წარმოვიდგენია ამ ქალაქის გარეშე ცხოვრება. ცხოვრობდი ძველ ბათუმში, ეგრეთ წოდებულ კითხად ბერეგზე. ბერეგი ეს ისეთი ტერმინია, მოგეხსენებათ, სანაპირო უფრო გავრცელებული იყო ქალაქში, მულტიკულტურული ქალაქი იყო, მოგეხსენება და რაღაც შერჩა ეს სახელი, დღესაც ბერეგს უძახიან. თუმცა ახალი თაობა უკვე სხვანაირ ტერმინოლოგიაზე არის გადასული. იქ დავიბადე, გავიზარდე, იქ დავდიოდი პორტში, საბანაოდ, უშუალოდ პორტის ტერიტორიაზე. იქ შემდეგ ეგრეთ წოდებული პიშევიკი იყო, პლიაჟი დღესაც ალიდან ინორვარი იმ ტერიტორიაზე და როგორც ყველა ბათუმელი დავდიოდი ცურვაზე და შემდეგ წყალბურთზე. ჩემ პირველი მწვრთნელი იყო სომეხი აღშაკი. ძალიან ბევრი თაობა გაზარდა, ღირსეული სპორტსმენი და ღირსეული მოქალაქე და ღირსეული მოქალაქე იყო ჩვენი ქალაქის და ლაღი ბავშვობა ჰქონდა, რასაც ვერ ვიტყვით, თქვათ იმ სისტემაზე, რა სისტემაშიც საერთოდ ზოგადად ცხოვრობდა საბჭოელი ადამიანები. ამას ეს უფრო ვიგზენით, როდესაც წამოვიზარდეთ და როდესაც უკვე სტუდენტები გავხდით, როდესაც პირისპირ შევეყარეთ იმ თქვათ სისტემას, კოლონიალურ სისტემას, საბჭოურ სისტემას, რომელიც გქონდა. ბათუმი იყო ის ქალაქი, სადაც 1970 წელს მოხდა პირველი გამოსვლა, მოგეხსენება 14 აპრილს თბილისში იყო დედაენასთან დაკავშირებით და როგორც ექო გამოძახილი, ისე იყო ბათუმშიც. მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემ ბავშვობაში, ქალაქი პატარა იყო, საბინაო, ასე ვთქვათ, ფართი მცირე რაოდენობით იყო და ასე ვთქვათ, დღეს რომ ამდენი შენდება და ვთქვათ შენ ფულს გადაიხდი და იყიდი, ასე არ იყო საბჭოთა კავშირის დროს. იქ იყო ამ მხრივ მოწესრიგებული, უნდა ყოფილიყო თავი გუშა, ამ ქალაქში ჩაწერილი, თან სასაზღვრო ქალაქი იყო და ძალიან მკაცრად იცავდნენ ამ პერიპეტიებს. ამ პერიპეტიებმა 90-იანი წლების დამოუკიდებლობის გამოცხადებამ არა მარტო სომხები წავიდნენ საქართველოს, არამედ ძალიან ბევრი ქართველიც წავიდა, მოგეხსენებათ, რაღაც რამდენად სწორი არ ვიცი, მაგრამ მილიონამდე ქართველია გასული საქართველოსთან და მით უმეტეს სომხებიც გავიდოდნენ. რაღაც იძულებითი გასვლა მათი არ ყოფილა, ისევე წავიდნენ ისინი საშოვარზე, ასე ვთქვათ, როგორც ქართველები მიდიან დღემდე. საერთოდ საბჭოთა პროპაგანდა ათეისტური სახელმწიფო იყო, მოგეხსენება და ღმერთს და ასეთ რაღაცებს ასწავლა. თუმცა თქვათ, ისე როგორც 30-იან წლებში ავიწროვებდნენ, ძვლებს იჭერდნენ, ხრედდნენ, ხოჯებს იჭერდნენ, ხრედდნენ, ეს ტენდენცია ნელ-ნელა შემდეგ ომის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ცოტა მინელდა, იმიტომ რომ ეს ხალხი საჭირო დარჩა, ასე ვთქვათ, საზარბაზნე ხურცად, რომ გაეშვა სტალინს და მეტნაკლებად ლოიალური. რაც შეეხება მეჩეთს, ერთი მეჩეთი იყო, სადაც მე ვცხოვრობდი, ზუსტად იმ მეჩეთის ეზოში ვცხოვრობდი. ძირითადად მოდიოდა სხვა მეჩეთების სოფლებში დახურული იყო. სომხური ეკლესიაც დახურული იყო, იქ იყო პლანეტარიუმი, ისევე როგორც არც ერთი ქართული მართლმადიდებლური ეკლესია არ იყო გახსნილი, ერთადერთი იყო სასაფლაოზე ძველი ხის ეკლესია, სადაც წირვალოს მანძილი სულად მიმდინარეობდა და იყო ნიკოლოზის, წმინდა ნიკოლოზის ეკლესია,
თავის დროზე ბერძნული, შემდეგ რუსეთის იმპერიაში შესვლის დროს რუსებმა წაართვეს ბერძნებს და მიმდინარეობდა წირვალოცვა რუსულად. ქართული კათოლიკური ეკლესია დაიხურა ძმები ზუბალაშვილების მიერ აშენებულ საზღეს ღვთისმშობლის მართლმადიდებლური ეკლესია და ურთიერთობა რაც შეეხება მონათლულად და ნათლობა ისევე როგორც ქრისტიანულად, ისე მუსულმანურად იგზალებოდა, თუმცა ამას ჩუმად ახერხებდნენ. მაგალითად, მე ჩემ თავზე გეტყვი, ახლა მე პედაგოგების ოჯახში იზრდებოდი და ჩემი ოჯახი მეტნაკლებად ცნობილი იყო აჭარაში, ბაბუა სკოლის დირექტორი იყო, ქედის და ქალაქის განათლების განყოფილების გამგებელია, აჭარის ბაღების მმართველი იყო, დედა და მამა პედაგოგები იყვნენ, მამა ფეხბურთელი იყო და ბათუმის დინამოს კაპიტანი. 15 წელი ითამაშა ბათუმის დინამოს, თბილისის დინამოში. მამა იყო პირველი ქართველი კაპიტანი ბათუმის დინამოს. ძირითადად მაშინ ჩვენ გუნდში იყვნენ ბერძნები, სომხებიც, რუსები, ქართველებიც, მაგრამ ქართველი კაპიტანი არ ყოფილა და ნელ-ნელა უკვე 50-იანი წლებიდან დაიწყო ამ სპორტით უფრო მეტად ქართველების დაინტერესება და შემდგომში ძირითად ბირს უკვე ქართველები შეადგენდნენ ბათუმის დინამოს შემადგენლობაში. რაც შეეხება უკვე 90-იან წლებში, ჩვენ მაშინ აქტიურად ვიყავით ჩართული მე გია მასალკინი, დათო ბერძენიშვილი, თამაზ დიასამიძე, ეს ის ხალხი, რომლებიც ბათუმში მუშაობდით სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში, ჩვენ დირექტორი იყო აკადემიკოსი დავით ხახუტაიშვილი. დაახლოებით 50 კაცი მუშაობდა ამ კვლევით ინსტიტუტში, მე როგორც აქტიურად ისე ვიყავ გია თაუმაშვილი. ახლა ყველა აღარ ჩამო, ბევრი არც ვიყავით მათ არიგით, ხა არალეგალურად პარტია შექმნით, რესპუბლიკური პარტია, რომელიც ბათუმში ასე რომ მეორე სიცოცხლე მოიპოვა და ასან აბაშის ჯერ კომუნისტების დროს არალეგალურად დავარსეთ. შემდეგ ასან აბაშის რეჟიმის წინააღმდეგ ერთ-ერთი ფაქტურად ჩვენ ვიყავით ის მებრძოლი ძალა, რომელიც ითხოვდა რომ თბილისთან არ ყოფილიყო ამ ტიპის გახეთქილება და ერთიან საქართველოში ყოფილიყავით აჭარას და დანარჩენი საქართველოს. მაშინ იყო 82 დეპუტატი, კომუნისტებიც შედიოდნენ, კომუნისტების შემდეგ მოგეცემათ გარეკეს როგორც საქართველოს პარლამენტიდან ასევე აჭარის უმაღლესი საბჭოდან ბევრმა მოახდინა იმ ფლანგზე გადასვლა. ჩვენ ვიყავით 11 კაცი. 11 კაცი ფაქტობრივად ძირითადად ამ ნიკო ბერძენიშვილის სახელობის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლები. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად 70-იანი წლებიდან 90-იანი წლების ჩათვლით ეს იყო საბჭოთა ეპოქის საუკეთესო პერიოდი. მე არ განვადიდებ, თქვა რა თქმა უნდა, მთელი შეგნებული ცხოვრება საბჭოთა წყობას არ მომწონდა ჯერ და მე ვებრძოდი. საბედნიეროდ ძალიან მცირე რაოდენობა ალბათ ჩვენს მოსახლეობაში ისეთი ადამიანები, რომელიც მისტერის იმ პერიოდში, როდესაც 37 მანეთად თურმე მიდიოდნენ მოსკოვიდან მთელი წლის დანაზოგს იქ ხარჯავდნენ 10 დღეში. ეს ხო არ იყო ბედნიერება, ეს იყო ბედნიერების ილუზია. რო თქვა შენ წადი მოსკოვში ან ლენინგრადში, იმის იქეთ ვეღარ მიდიოდი, საზღვრები დაკეტილი იყო. მოსკოვში და ლენინგრადში კი არა, გონიოში ვერ გადახვიდოდი, ისეთი ცხოვრება ჰქონდა. სამხედროები იდნენ და ქედაში ვერ ადიოდა იქ მაცხოვრებელი საბუთის გარეშე. ასე ჩაკეტილი და სამსახურში, ყველა სამსახურში ერთი, ასე ვთქვათ, მოენე მაინც იყო ყველგან, რომ ვთქვათ, შენ რაიმე ისეთი არ შეგვწოდა და რაიმე თემებს არ შეხებოდი ისეთ, რომელიც ვთქვათ, იდეაში შეიძლება საბუთთა წყობილების წინააღმდეგ ყოფილიყო. მაინც იყო ეს პრესი. რა თქმა უნდა, აკები იყო. მე მაგალითად 68 წელს რომ მივიღე მონაწილეობა აქ გამოსვლებში 6 საათი დაკითხვებზე ვიყავდით კგბ-ში და ნუ ახლა ახალგაზრდები ვიყავი 1 წელი გამქონდა შესრულებული. რა თქმა უნდა, ახლა ეს პრესი იყო.
მაშინ არ დაუპატიმრებივართ ჩვენ, თორე ასეთი რაღაცეებიც ყავს გულაგებში უშვებდნენ. ნუ ჩვენ კიდე საბჭოთა კავშირის საქართველოს მაინც მეტაკლებად ისევ ცხოვრობდით, იმიტომ რომ თითქმის ყველა ქართველს, ვინც ქალაქში ცხოვრობდა, ჰქონდა სოფლის ფესვები, ყველას 70% ალბათ მაინც სოფელი ჰქონდა. და ბებები და ბაბუები ყავდა იქ. იქ იმათ ასე ვთქვათ საყოლი. საყოლს ისე უძახი ახლა ვიკითხურად. ხორი, ქათამი, ინდაური, კვერცხი, ბოსტნეული ეს ყველაფერი ის ანალოგი იყო, რომელიც ვთქვათ არ გვაქვს ჩვენ და ძალიან ისეთ кейფებსაც კი ვიხდით საბჭოთა კავშირის დროს, რომ ლაღად ყოფილიყავი და მაშინაც კი უყვირდა არა მარტო საბჭოთა კავშირის სხვა მოქალაქეებს ჩვენი ცხოვრების, არამედ უცხოელებსაც, რომლებიც ჩამოდიოდნენ ჩვენ ქალაქში და ასეთ სართულებიან სოფლებს ხედავდნენ. ძირითადად მაშინ ბედნიერება იყო, რომ რაც შეიძლება ისეთი უცხოური ჭურჭელი ან ჭაღები გეყიდა და მოსკოვიდან საძინებლები ჩამოგეტანა და რაღაც ისეთი ჩასაცმელები გეყიდა ებრაელებთან ყულაში, რომელიც სხვას არ ქონდა. ამისკენ მიდრეკილება ქართველ ახალგაზრდობას და საერთოდ ქართველებს ყოველთვის ჰქონდა და ვიტყვი, რომ სხვა ერებზე უკეთესად ნამდვილად ცხოვრობდნენ. და მაშინ ყველაფერი მუშაობდა, ჩაი, სკულპტურა იყო, ციტრუსის კულტურა იყო, საიდანაც სერიოზული შემოსავლები ჰქონდა მოსახლეობას. შეიძლება ახლა ყველას მილიონები არ ქონდა, მილიონებზე აქ ლაპარაკი არ არის, აქ არის 20, 30 და 40,000 მანეთი, მაშინ ძალიან დიდი ფული იყო და ამას ახერხებდა ქართველი გლეხი რა. ზოგი თქვა მახინაციებით, ზოგი რაღაც სხვა ხერხები, ზოგი პატიოსანი შრომითაც კი, ვისაც შრომა არ ეზარებოდა. და აი ამ ფარგლებში საბჭოთა ხელისუფლება 80-იან წლებში მაინც არ უშლიდა ადამიანებს, რომ თქვა იყო ოფიციალურად მანქანა უნდა გეყიდა რიგით არა, მაგრამ იყო იმის საშუალებაც, რომ თუ ზედმეტს მიცემდი ვიღაცას, კერძოთაც ეყიდი, ხო? და მანქანის ყოლა დიდი ფუფუნება იყო. ჯიგულის და ვოლგის და მართალიცად განსაკუთრებით ციფულები წამოვიდა უკვე 90-იან წლებში და როდესაც ჩვენ აი ჩვენ ხო ვერ წარმოგედგინა რა იყო ვთქვათ ელექტროენერგიის გათიშვა, როგორ შეიძლებოდა რომ საერთოდ არაფერი არ ყოფილიყო საერთოდ და ვთქვათ ერთადერთი ჩვენ აჭარას გაგვიმართლა იმით რომ თურქეთი ახლოს იყო და უნდა ვთქვა მაგი აუცილებლად რომ თურქეთის რესპუბლიკამ ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია ჩვენ 90-იან წლებში, როდესაც საერთოდ სურსათი არ იყო. მე რომ რაღაც ნაცნობობით 1-5 მარგარენი მივიტანე სახლში, ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ პატარა მყავდა ბავშვები და საყინულეში შევდივი და მიხარდა, თუმცა უკვე შემდეგ აფხაზეთის ომი დაიწყო. ეს ძალიან დიდი სტრესი იყო ჩვენთვისაც. ისეთი მომენტები იყო, რომ ფაქტურად ვერ გავილაღეთ რა. დამოუკიდებლობას მივაღწიეთ და ეგრევე პირველი პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, ჩამოგდება, შემდეგ დროებითი საბჭო. ეს ყველაფერი ძალიან დიდი სტრესი იწვევდა იმ დროს, როდესაც უკვე გაძლებაზე და სურსათის ზონაზე და ქვეყნის შენარჩუნებაზე იყო ლაპარაკი. და პლუს ამას აქ ვინც ჩვენ ცხოვრობდით აჭარაში ასან აბაშიძის რეჟიმის დროს. იმიტომ რომ აქ სხვა რაღაცეები მოგეხსენებათ ჩვენ საბაჟო, ჩოლოძე, მატარებლების შემოწმება, ისე ვერ შემოხვიდოდით თუ პირადობას ან პასპორტს არ აჩვენებდი და ჩვენ აქ ცხოვრობდით და ვიყავით ამ რეჟიმის წინააღმდეგ. არ იყო მარტივი. თუმცა ახლა ჩვენს მიმართ რაღაც ფიზიკური განადგურება და რაღაც ასეთი არ იყო. ყველაფერს თავის სახელით დავარქვათ, ასან აბაშიძე ამ ხრივ ცოტა ისიც ეგრეთ წოდებულ ბერეგზე გაზრდილი კაცი იყო და ასეთი რა ვაჟკაცობაზე ასეთ რაღაცებს აფასებდა. მუხარები იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ნიშანს მაინც ვახშებდით აქ და მაინც მოსახლეობას ფარულად, მაგრამ მაინც ჰქონდა იმის იმედი, რომ რაღაცა შეიძლება უკეთესობის. კარგი ის მოხდა, რა თქმა უნდა, როდესაც იმ დროისათვის ჩამოვიდა
კათოლიკოსი ილია მეორე ბათუმში და ეს ღვთისმშობლის ეკლესია აკურთხა. და მაშინ მოხდა მასობრივი მონათლა იმ ადამიანების, რომლებსაც წინაპრები მუსულმანები ყავდა. და ეს ძალიან დიდი პროცესი იყო. ამ პროცესებმა აი დღეს სხვანაირი გამოძახილი იპოვა. იყო მართალი გითხრათ, მარც არავის არ გაუკვირდება მე რასაც ვიტყვი. რომ თქვა გურულს აჭარელი რომ მოეყვანა ან აჭარელს გურული, ამაზე ოჯახები შეიძლება არ დალაპარაკებოდნენ ერთმანეთს და ისეთი ის იყო რა ურთიერთობა, რომ რა თქმა უნდა ხდებოდა ასეთი ქორწინებებიც, მაგრამ შეიძლება გაბრუნდა და სანამ ბავშვი არ დაიბადებოდა, იქამდე ოჯახები არ ოჯახებს იქამდე არ ჰქონდათ ურთიერთობა. მაგრამ ნახეთ რა მოხდა 90-იან წლებში. უკვე ნიკოლოზის ეკლესია გახდა ქართული, ღვთისმშობლის ეკლესია გახდა ქართული. აჭარის მთიანეთში გაიხსნა როგორც ჯამიები, ასევე გაიხსნა ხალხის ეკლესია, გაიხსნა შუახევში უნივერსიტეტი და აი ამ ფაქტორებმა დაიწყეს ის ადამიანები, რომლებიც თქვათ ადრე მუსულმანები იყო და წინაპრები ძალიან კარგად იცოდნენ, რომ მათი ფესვები მაინც ქრისტიანული იყო, ხო? ნუ დაიწყეს და არ ყოფილა კონფლიქტი ოჯახში. ძალიან ბევრია დღესაც შეხვდები ისეთ მომენტს, როდესაც თქვათ მშობლები მუსულმანები არიან და შვილები და შვილიშვილები ქრისტიანები არიან. ახლა ამ ქალაქში გავიზარდე და ჩემ თვალს წინ გაიარა ყველაფერმა ამან. დღეს უკვე ასეთი ტიპის ქორწინებები ვიღაცას რო უთხრა, აი აჭარელმა გურული მოიყვანა, ან მეგრელმა ან პირიქით მოხდა, ხო? და ეს როგორ შეიძლება? ამაზე უკვე ლაპარაკიც წარმოუდგენელია. ეს ძალიან დაბიო სალაპარაკო თემა იქნება, რომ ამაზე ვერავინ ვერ გაიგებს. ეს ძალიან ცუდი ტონია. და ეს თემა დაიხურა. ის თემას დაიხურა, რომ თქვათ ერთი მუსულმანი იყოს, მეორე ქრისტიანი იყოს, ოჯახი რომ შეიქმნება და თქვათ თურმე არ შეიძლება თქო. ეს თემა დახურული არის. როდესაც საბჭოთა ეპოქა ჩამოყალიბდა აჭარაში, ეს რეჟიმი იყო ათეისტური რეჟიმი და ძალავდა ძირითადად ასე ვთქვათ აკრძალული იყო რა, ძალიან მინიმალურ დონეზე იყო. რაღაც 20-30 ეკლესია იყო სულ მთლიანად საქართველოში და 100-მდე მღვდელი მგონია, მაგდენის კი არა. საბჭოთა პერიოდში. ისე შევიწროებული იყო ქართული ეკლესია. ახლა არაფერს არ ვლაპარაკობ ამ მუსულმანურ ენაზე. ერთი თუ ორი ხოჯა თუ იყო, იცით ბათუმის მეჩეთი და იქაც ხანში შესული ხალხი დადიოდა. ძირითადად პარასკევ დღეს ავტობუსებით მოდიოდნენ, აქ მოილოცებდნენ და მიდიოდნენ ისე თავიანთებდნენ. როდესაც მოხდა კონსერვაცია ამ რწმენის, თქვა გამოხატვის თავისუფლება, როდესაც შეიზღუდა, ამ ფაქტორმა ნახეთ როგორ იმუშავა განსაკუთრებით იმ ადამიანებზე, რომლებიც ახლა მუსულმანები იყვნენ და ახალგაზრდა თაობას არ ჰქონდა იმის საშუალება, რომ თქვათ ეს რელიგიური წესრიგება შეესრულებინა. ისევე თქვათ აქეთ მხარესაც არა, უფრო ლიბერალური სიტუაცია შეიქმნა ამ პერიოდში. და როდესაც უკვე გავთავისუფლდით ამ მარწუხებისგან, აი უფრო იოლად მოხდა გადასვლა იმისა, რომ არჩევანის საშუალება გაუჩნდა ადამიანებს. თქვათ იგივე მუსულმანებს, იგივე ქრისტიანებს. მე მაგალითად მოვინათლე დამავიდა მე თქვა თბილისში ასპირანტურაში ვსწავლობდი 28 წლის ასაკში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩემი წინაპრები დედის მხრიდან სასულიერო პირები იყვნენ და დედაჩემი ძალიან მოწმე ქალი იყო და მიუხედავად იმისა, პედაგოგი იყო, მაინც ვერ ხერხდებოდა ჩემი მონათლა და რიტუალის შესრულება, იმიტომ რომ შეიძლება თავისი პროფესიის დაკარგვის ფასად დაждდომოდა მშობლებს ეს ამბავი. იგივე ითქმის თქვათ მუსლიმებზეც და არჩევანი უფრო იოლი გასაკეთებელი დარჩა. იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა, რომელმაც უკვე მიიღო განათლება აი ამ უნივერსიტეტში, უფრო კარგად დაეუფლა ისტორიას, გაიგო თავისი ფესვები, თავისი წარმომავლობა, უკვე მათთვის და
საქართველო რო გათავისუფლდა უკვე დამოუკიდებელი გახდა, თავისუფლად შეეძლო დაერჩიათ რომელი მიმდინარეობა აერჩიათ. ხოლო ახლა ძალიან ბევრს ნახავთ საერთაშორის მუსლიმურ მეჩეთში, ბათუმში ახალგაზრდებს. და ნორმალურია მე ვფიქრობ. და ვერც ართმევს იმაზე ქართველობას და სხვაზე ნაკლები ქართველები არ არიან. და ძალიან ბევრი მუსლიმი ქართველი 2008 წელს დაიღუპა 2008 წლის ომში და ის ბიჭები რომლებიც აჭარიდან იყვნენ, იცით რა გმირობის ფასად დაიცვეს ჩვენი ქვეყანა. ადრე ყველა მიცოდა ვინ იყო ქრისტიანი და საერთოდ თქვა რომ გაქრისტიანებულიყო თქვა ამ კუთხიშვილი არა მარტო მისი ოჯახის წევრები და სანათესაო ალმაცერად შეხედავდა. დღეს ეს უკვე წარსულს ჩაბარდა და ასეთი რაღაცა წარმოუდგენელიცაა. წარმოუდგენელი. რა მოხდა დაახლოებით ამ 20-30 წლის განმავლობაში. რამოდენა ტრანსფორმაცია მოხდა ერის შეგნებაში და ამ კუთხის შეგნებაში, ხო? ხო და დღეს ის მიღწევი რაც აჭარაში არის რა, ზუსტად ამის დამსახურებაა. ის მონაწრება თავისუფლებისკენ, ის მონაწრება ნორმალური განათლების მიღებისკენ. ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა წამოვიდა, პროფესიონალი, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა წამოვიდა მშენებელი. მე რასაც უყურებ ამ კორპუსებს, ძირითადად არის ხულოდან წამოსული ადამიანების ბიზნესის ისა. და რატო იცით ძალიან მშრომელები არიან და მოწადინებული არიან და ასე ვთქვათ მოწყურებული არიან აი ამ თემებს, რაცა ბიზნესი, რაცა განათლება. რაც უფრო დრო გადის, რაც უფრო შორდებთ იმ წარსულს, საბჭოთა წარსულს, მით უფრო დიდი პროგრესი შეიმჩნევა. მე ამას ვამჩნევ, ახლა უკვე 70 წელს მიტანებული კაცი ვარ და ჩემი თვალწინ გაიარა იმანაც და მიუხედავად ამისა ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმისგან, რომ თქვა რაღაც სხვანაირი შეიძლება ჩვენ ხდება. ჩვენი ფესვები არის ევროპული. ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში რაც მოახერხეს ქართველმა ახალგაზრდებმა რომ წასულიყვნენ უცხოეთში განათლება მიეღოთ, სამყარო შეეცნოთ. ბევრი მათგანი, რომელიც თქვა ვერ ჩამოვიდა რაღაც მიზეზების გამო ჯერ კიდე საქართველოში, ის დიასპორები უკვე ნახეთ რამდენი დიასპორაა, რომელიც დღენიადად მაინც ფიქრობს იმაზე, რომ რაღაც შემატოს ჩვენ ქვეყანას. თუ ვარგისი ადამიანი, აქაც უვარგისია და ისეთი ადამიანი უვარგისი ადამიანი, აქაც ვერაფერს ვერ გაიგებს. თუ ვარგებულია, ის სხვა ქვეყანასაც წაადგება და თავისთავად შენ ქვეყანასაც თუ წაადგება, ეს უნდა იყოს პირველი რიგის ამოცანა ამ მიგრაციებში, რაც ხდება და ჩვენ რო თავი შევინარჩუნეთ დღეს, ზუსტად დიდწილად ამ ემიგრანტების დამსახურებაცაა თავისთავად. მე ასე მგონია.